მოგესალმებით, თავი ვიდეოში განვიხილავთ დავიწყებთ განხილვას პრაქტიკულად როგორ გამოვიყენოთ ბრძანება ვლგეთი. დღეს განვიხილავთ როგორ ჩამოვტვირთოთ, უბრალოდ ჩამოვტვირთოთ ფაილი ვლგეთის დახმარებით. ამისთვის წინასწარ გამზადებულ დირექტორიაში გადავიდეთ. ჩვენ ვართ ახლა home დირექტორიაში და უნდა გადავიდეთ დირექტორიაში ვლგეთ ფაილს. Тхот ყურადება მიაქცევთ აქ კიდევ გამზადებულმა кайს deb ფაილ უბრალოდ. deb ფოლდერი მაგ გამზადებული. cd vget ფაილს გადავედით. იმისთვის რომ ჩამოვტვირთოთ რაიმე ფაილი, უნდა გქონდეს ასეთი კონსტრუქცია, vget ბრძანება და მისი ანუ ფაილის ჩვენ სასრული ფაილის ინტერნეტ მისამართი. მოდით ჩამოვტვირთოთ Linux-ის კერნელის ბოლო ვერსიის tarball ფაილი, აი ეს tarball ფაილი ეს გახლავთ. თუ ამ შემთხვევაში ამ ლინკზე დავაჭერთ პირდაპირ ბრაუზერის ჩამოვტვირთვით ჩამოტვირთავს, გავთიშოთ, მაგრამ მარჯვენა კლიკით, მარჯვენა კლავიშით თუ დავწკაპავთ, ჩამოიშლება ფუნქციური ფანჯარა. ჩამოვიდეთ copy link location-ზე და მარცხენა წკაპით დავწკაპოთ. გადავიდეთ ტერმინალში, დავწეროთ vget და ჩვენ გამოტოვება და ჩვენ დამახსოვრებული ლინკი ჩავაგდოთ აქ. ისე მარჯვენა წკაპით გავხსნათ ეს ფანჯარა და მარცხენა წკაპით paste-ზე დავაჭიროთ. ახლა ყურადღება მიაქციეთ, რომ ჩვენ გვევართ vget ფაილ დირექტორიაში და იცოდეთ, რომ vget-ი წინასწარი დათქმით წამოღებულ ფაილს შეინახავს იმ დირექტორიაში, რომელ დირექტორიაშიც დგას ამჟამად ტერმინალი. დავაჭიროთ enter-ს და დავინახავთ, რომ გამოვიდა ინფორმაცია ფაილის შესახებ. აქ ბევრი რამე წერია, ყურადღება მიაქციეთ, რომ აი მოცემულია რა სიდიდის ფაილია, ბაიტებშია მოცემული და შემდეგ მეგაბაიტებში ნაჩვენები და რა სახელით შეინახება. ანუ აი ფაილს შეინახებაო აი სახელითო. ასევე მოცემულია ინფორმაცია იმ ლინკის შესახებ, რომლიდანაც მოაქვს ეს ინფორმაცია და რომელ საათზე წამოიღო ინფორმაცია. 13:50-ზე წამოიღო ინფორმაცია, როგორც ვხედავთ. აქ უკვე გვაჩვენებს დროს, როდის ჩამოტვირთვა დღეს, დროს, ერთი წუთია სხვაობა, როგორც ხედავთ, საშუალოდ რა სიჩქარით წამოიღო და რა სახელით დაიმახსოვრა. ეს შუა ნაწილი არის, ეს შუა ნაწილი არის ფაილის სახელი, რომელიც მოაქვს, პროცენტებში პროგრესი, აქ გრაფიკული, ნუ ფსევდოგრაფიკული გამოხატულება, როგორ მოაქვს, როგორ მიმდინარეობს პროცესი. აქ უკვე დაეწერა ჩამოტვირთულის რაოდენობა, რამდენია ჩამოტვირთული, სულ ახლდება და პირველი ბაიტებიდან ბოლო შედეგამდე იზრდება აქ ეს რაოდენობა, აქ სიჩქარე მოცემულ წამში, რა სიჩქარით მოაქვს და რა დრო დარჩა ჩამოტვირთვამდე. საბოლოო ჯამში იწერება, როცა ჩამოიტვირთება ხოლმე, იწერება უკვე ის დრო, რა დრო მოანდომა ჩამოტვირთვას. თორე ჩამოტვირთვის პერიოდში დაახლოებით დროს წერს, რა დრო დარჩა ჩამოტვირთვამდე. ეხლა ვნახოთ ჩამოიტვირთვა თუ არა ფაილი, ls ნახეთ და აი ფაილი ჩამოტვირთულია. კეთილი, ამ ვიდეოში სულ ეს იყო, შემდეგ ვიდეოებში გავაგრძელებთ უკვე რა დამატებითი ფუნქციები შეიძლება გამოვიყენოთ. ხო, არ დაგავიწყოთ, დალაიკოთ და გამოიწოროთ ჩემი არხი.